უკვე მესამედ მაქვს პატივი ვატარებდე თბილისელების დიდი ნაწილის მიერ არჩეული მერის სტატუსს, რაც ნიშნავს იმას, რომ დედაქალაქის განვითარების ის პოლიტიკა, რასაც წლებია ვახორციელებთ, არის სწორი, მნიშვნელოვანი და უალტერნატივო. გამარჯვება, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მოვიპოვეთ, მხოლოდ ჩვენი გუნდის გამარჯვება არ არის. ეს არის პირველ რიგში თქვენი, თბილისელების გამარჯვება. ადამიანების, რომელთაც გჯერათ თბილისის შესაძლებლობების და მისი მომავლის. არ დავიღლები მადლიერების გამოხატვით გამოცხადებული ნდობისთვის, არ დაგზარდებით ვიყო თქვენ სამსახურში, რათა ყველა დაპირება, რაც საარჩევნო პროგრამის სახით გაგაცანით, ვაქციოთ რეალობად და წინ გადადგმულ ნაბიჯად ჩვენი დედაქალაქისთვის. შესაბამისად, დღეს თქვენს წინაშე მხოლოდ ერთი მთავარი დაპირებით წარვდგები. გვპირდებით თვალის ჩინივით გაუფრთხილდეთ თქვენს მიერ მოცემულ თითოეულ ხმას და მას კონკრეტულ საქმეებად ვაქცევთ. განვახორციელებთ ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვან პროექტებს.